გული, ფილტვები, კუჭი, ძლები, გენეტიკა. თამბაქოს მოწევა თითქმის ყველაფერს აზიანებს შენს ორგანიზმში. იგი წვდება ყველა ორგანოს და ყველა კუთხე-კუნჯულს, სადაც შეუძლია რომ მოხვდეს. მოდი ახლა დეტალურად განვიხილოთ, თუ რა ზიანს აყენებს იგი შენს ორგანიზმს. მოდი დავიწყოთ პირველ რიგში გენეტიკით, რომელიც ადამიანის ორგანიზმში უმნიშვნელოვანესია, რადგან ჩვენი იდენტობა სწორედ ჩვენს გენეტიკაზე არის დამოკიდებული. ნიკოტინში შემცველი კვამლის თითოეული ყლუპის შესუნთქვა პირდაპირ ურტყავს ჩვენს გენეტიკურ უჯრედს. ამ დროს უჯრედი უკონტროლოდ იზრდება და ხშირია ისეთი შემთხვევებით, როდესაც იგი კიბოს უჯრედადაც გადაიქმნება. სხეული თავიდან გარკვეული პერიოდის განმავლობაში ებრძვის ნიკოტინისგან მიღებულ ზიანს, თუმცა დროთა განმავლობაში ნიკოტინი ახერხებს და მას ბრძოლის უნარიანობას აკარგინებს. შესაბამისად, ორგანიზმი დროთა განმავლობაში ვეღარ ახერხებს ნიკოტინთან ბრძოლას და იგი ვეღარ ეწინააღმდეგება იმ პროცესებს, რაც ორგანიზმში ხდება. კიბოთი სიკვდილიანობის შემთხვევების თითქმის მესამედზე მეტი სწორედ თამბაქოს მიღებით არის გამოწვეული.